აკადემიური სივრცე. მოგესალმებით ჩვენო ძვირფასო რადიომსმენელებო ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი ეთერშია გადაცემა აკადემიური სივრცე და დღეს ჩვენი სტუმრები ახალგაზრდები არიან რაც განსაკუთრებულად სასიხარულოა ხოლმე ჩვენთვის სანამ წარმოგიდგენდეთ მეგობრებო მინდა შეგახსენოთ ის ფაქტი რომ გასული საუკუნის 90-იანი წლებიდან დაწყებული საქართველოსთან ხდებოდა ეგრეთ წოდებული ტვინების მასიური გადინება სწორედ ამ ტერმინითაა ცნობილი მეცნიერთა გასვლა ქვეყნიდან რის შედეგადაც შემცირდა საქართველოში მოღვაწე აქტიურ მეცნიერთა რაოდენობა, რაც მეცნიერებისა და უმაღლესი განათლების საერთო დონეზეც აისახა. ახლა ამ მოვლენებს რა თქმა უნდა შემდეგ მდგომარეობის გამოსწორება მოყვა, მაგრამ დღეს ახალი საფრთხის წინაშე ვდგავართ. საქართველოში დარჩენილ მეცნიერთა საშუალო ასაკი იზრდება, ხოლო ასაკოვანი მეცნიერების ახალგაზრდა თაობის ჩანაცვლება, ასაკოვანი მეცნიერებისა ახალგაზრდა თაობის ჩანაცვლება საკმარისი ინტენსივობით არ ხდება. არაერთხელ აღნიშნათ ჩვენ სტუმრებს გადაცემაში, რომ სამეცნიერო ინსტიტუტები ბერდება, რაც სწორედ ახალგაზრდა კადრის დეფიციტით არის განპირობებული. აი ამ მოვლენას რა თქმა უნდა აქვს სხვადასხვა მიზეზი და დღეს შორს წაგვიყვანს ამაზე საუბარი, მაგრამ მთავარი მიზეზი ერთ-ერთი ძალიან საინტერესო მეცნიერის აზრით ის არის, რომ საქართველოში არ არსებობს სამეცნიერო კარიერის ფუნქციონირებადი მოდელი, რომელიც მოიცავს მეცნიერად ჩამოყალიბების ყველა საფეხურს დაწყებული უნივერსიტეტის პირველი კურსის სტუდენტობიდან დამთავრებული უნივერსიტეტის სრული პროფესორობით. ამას წერს აკაკი რუსეცკი და ამ ვითარებაში კი შეუძლებელია უზრუნველყოს სამეცნიერო კადრის უწყვეტი მოდინებაო. ციტატის დასასრული. მართლაც ეს მხოლოდ მცირე ფრაგმენტია და ძალიან საყურადღებო ფრაგმენტი წერილიდან, რომელიც ივერიაში გამოქვეყნდა და 2016 წლით არის დათარიღებული. უნდა დავეთანხმოთ ამ სტრიქონების ავტორს, თუმცა აკადემიური სივრცის გადაცემათა აი ამ ციკლის მსვლელობისას მეგობრებო ჩემთვის პირადად და ჩვენი მსმენელებისათვის დარწმუნებული ვარ ძალიან სასიხარულო იყო იმის შეტყობა რომ დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტსა და სეისმური მონიტორინგის ეროვნულ ცენტრში ახალგაზრდა მეცნიერთა მოზიდვის კუთხით არის უკეთესი ვითარება. ახლა ტელეფონით ჩვენ დაგეგმილი გვაქვს თეა გოდოლაძის ჩართვა ამ ცენტრის დირექტორისა, რომელიც უკვე სატელეფონო ხაზია. მოგესალმებით ხალბატონ თეა, ძალიან დიდი მადლობა ზოგადად თანამშრომლობისთვის და იმისთვის, რომ დღეს ეს ახალგაზრდა ჩვენი ახალგაზრდა სტუმრები არიან აქ, რომლებიც აი თქვენი მიმართულებით იღწვიან. აი როგორ ახერხებთ ამ კადრის მოზიდვას? ჩვენ არაერთხელ ყოლია თქვენგან ახალგაზრდა მეცნიერი ჩვენს გადაცემაში. თუმცა დღეს მაგისტრანტებზე ვლაპარაკობთ ახლა. გამარჯობათ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამოწევისთვის და ჩვენი ხედვა ასეთია ყოველ შემთხვევაში თქვა იგივე ახალგაზრდა მეცნიერთა დაინტერესებს რომ ეს თქვა პროცესი სამეცნიერო კვლევის პროცესი მჭიროდ უნდა იყოს დაკავშირებული იგივე საუნივერსიტეტო ცხოვრებასთან. ახალგაზრდები იმ თავითვე როდესაც თქვა პირველი კურსიდან თქვა სამაგისტრო პროგრამიდან საბაკალავრო პროგრამიდან თქვა და სადოქტორო პროგრამიდან უნდა იყვნენ ჩართული სამეცნიერო კვლევაში. ეს არის ერთ-ერთი წინაპირობა იმისა, რომ ახალგაზრდები მოვიზიდოთ, დავაინტერესოთ და თქვათ მათ დავანახოთ ის პერსპექტივები, რას პერსპექტივები თქვათ შეიძლებაია ჰქონდეთ, თქვათ თუ ამ დარგს გახვევია, თუ იქნებიან მეცნიერები და ასე შემდეგ. კვლევითი კომპონენტის გარეშე ფაქტიურად შეუძლებელია ქვეყნის განვითარებაც, მისი ასე თქვათ როგორც ეკონომიური, ისე პოლიტიკური განვითარება, იმიტომ კვლევა არის მნიშვნელოვანი კომპონენტი. კვლევა და განვითარება ეს არის ორი, ასე ვთქვათ, ფუნდამენტური კომპონენტი იმისა, რომ ჩვენ სრულფასოვანი პროდუქტი მივიღოთ საზოგადოებაში, მაგრამ თუ ამოვაგდებთ კვლევას და პირდაპირ განვითარებაზე გადავალთ, ეს ნამდვილად არაფერ კარგს არ მოგვიტანს და თქვა ამის შედეგებს ნამდვილად იქ ჩვენი საზოგადოება დღეს. რაც ეხება ახალგაზრდებს, ეს როგორი რაღაცა არის,
ჩვენ იმის არ აქვს, რომ თქვა 10 ახალგაზრდა ჩავერთეთ თქვა სამეცნიერო პროექტებში, კვლევებში, ისინი მართლაც თქვა სულ ბოლომდე ნამწასაერთო ახალგაზრდები არიან, მათ თავიანთი ასე თქვა განრიგი აქვს, თავიანთი გეგმები აქვს და შესაძლებელია სულ სხვა ასე თქვა იგი მათგანი მას სხვა ასპარეზი აირჩევს ცხოვრების, მაგრამ ეს ინვესტიცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს გაყვება მათ მთელი ცხოვრების განმავლობაში. ამიტომ თქვა აი მათი კარგიდან რომელსაც ჩვენ აქტიურად ასე თქვა ჩავაბავთ სამეცნიერო ფეხბურთში თუ ორი გაყვა აი მხოლოდ ორი გაყვა აი ამ მიმართულებას ეს იქნება ქვეყანაში ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ პოპულარიზაცია აუცილებელია ამ დარგის და აუცილებელია კიდევ მიზანმიმართული როგორ ვითხათ, იცით, აი დაფინანსების წყაროების, ასე ვთქვათ, მოწესრიგება. სამეცნიერო პროექტებს დაფინანსების წყაროები. ეს უკვე იცით, აი მეცნიერის პრეროგატივაა უკვე იმისთვის, რომ აიღოს გრანტი, მოიპოვოს გრანტი იმისთვის, რომ ბევრი ახალგაზრდა ჩართოს აი ამ გრანტის, ასე ვთქვათ, მუშაობისას, აი ამ სამეცნიერო პროექტზე მუშაობისას, მაგრამ ეს სახელმწიფომ რაღაცნაირად განსაზღვროს ეს პოლიტიკა, იმიტომ რომ ანუ ვინკით რაღაც შედეგებს იმისას, რომ ეს მარტო ახალგაზრდების ბრალი არ არის, რომ დაბერება მიდის კადრის. ეს არა, რა თქმა უნდა, ახალგაზრდების ბრალი ნაკლებად არის, აქ უბრალოდ რაღაც ეს არის ძველი თაობის ბრალი, რომელიც ასე ვთქვათ, გარკვეული მიზეზების გამო ვერ როგორ ვითხათ, აბაზით ბივად რომ ვთქვა უბრალოდ ფესი ვერ აუწყოს თქვათ იმ თანამედროვე ტენდენციებსა და სტანდარტებს, რაც თანამედროვე სამეცნიერო სივრცეს გააჩნია. თუმცა ვიცით რა, ნინო გითხრათ, რომ ეს აი თქვათ დარგში ამ კუთხით მარტო თქვათ ჩვენთან ხავთ ესეთი მდგომარეობაა, მაგრამ აი რომ გადახედოთ მსოფლიო რა თქმა უნდა მსოფლიოს განვითარებულ ქვეყნებსაც უწევს ზოგიერთ მიმართულებაზე თქვათ კადრის მოზიდვა, ამიტომ და თუნდამეტრო მეცნიერებებზე თქვათ ფულია, იცით, ხა ძალიან ისე როგორ ვითხათ, აბა მოწოდებით უნდა იყოს ალბათ შინაგანაც მეცნიერი, დიახ, ეს არის მეცნიერი, ეს არ არის ისე რომ თქვენ დაგაძალოთ რაღაცა გააკეთოთ, არა ეს მოწოდებით უნდა იყოს. მაგრამ აი მიუხედავად რომ ზოგს ეს მოწოდება აქვს, არ აქვს გასახანი, ასე ვთქვათ, იმიტომ თქვენ ვიცით რომ გასახანი უნდა მისცეთ ახალგაზრდას, მათ უნდა გქონდეთ არჩევანი თავისუფლება და საკუთარი დიახ რეალიზაციის ის არ აქვს პირობები. ამ რეალიზაციის პირობები, იცით როგორი რაღაცა უნდა იყვნენ, ის ფერხულში უნდა იყვნენ ჩაბმული. ახლა სხვა პროექტი მიმდინარეობს ჩვენ სამეცნიერო ეთნიკური ამერიკელებთან ერთად. დავიწყეთ უკვე თქვათ მუშაობა ამ დიდი, ასე ვთქვათ, ტრანსიტის პროექტზე, ამ დაახლოებით 40 სადგური დაიგმობა ხა საქართველოს ანალიტიკის განმავლობაში. და აი ყველა ახალგაზრდა ჩვენი ახალგაზრდა ჩაბმულია აი ამ ინსტალაციაში ერთად მუშაობენ ამერიკელ სტუდენტებთან ერთად, რაც გაცვლითი პროგრამები არის მნიშვნელოვანესი რა. დიახ, გეტყვი. როგორც ამერიკელები სწავლობენ ჩვენთან, ის ჩვენ სწავლობთ მათგან. ეს არის აი ომხრივი პროცესია, გამოცდილებაა და ეს ადამიანებს და განსაკუთრებით ახალგაზრდებს ავითარებს. ერთობლივი პროექტები ეს არის მნიშვნელოვანესი რა. გარდა ამისა, გალბატონთე, ჩემი დაკვირვებით თქვენ ცდილობთ, რომ ეს ახალგაზრდები დაასაქმოთ კიდეც ცენტრში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ, რომ აი კიდევ სხვა არის პრაქტიკული, ვთქვათ, გამოცდილება, ხო, საქმიანობა. დიახ. როგორი რაღაცა და აუცილებელია იქნება თავის საქმე. ისინი არიან ამ საქმის მონაწილენი და ჩვენთან ერთად, თქვათ, სამეცნიერო გუნდთან ერთად ახორციელებენ ყველა ამ პროექტს და მუშაობენ სეისმური ცენტრის განვითარებაში. და მithmetes ჩვენი სპეციფიკიდან გამომდინარე, ამ სპეციფიკიდან გამომდინარე, ჩვენ ახალგაზრდები ძალიან გვჭირდება, ყველა სჭირდება ეს, ნებისმიერ თაობას, ნებისმიერ საქმეს სჭირდება, იმიტომ რომ ახალგაზრდა სხვა სხვა მოხდი შემოაქვს. მე ეცით რა უფრო თანამები არიან გადაწყვეტილების კუთხით, უფრო რისკიანები არიან, აკეთებენ ისეთ რაღაცას, რაც მე უკვე მაგალითად ინფორმაციო ვისაუბრებ, ხა სხვა თაობას არ მეკუთვნები, ასე ვთქვათ, მაგრამ შესაძლებელია რომ მე შევჩერდე ან ეს დავფიქრდე. ისინი აკეთებენ რისკზე მიდიან და შესაძლებლად გამოძით ხოლმე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე მნიშვნელოვანია თქვენი მხარდაჭერა, იმიტომ რომ აი თქვენ
აღნიშნეთ და სამწუხაროდ ახლა ჩვენ ვიცით რაღაც ძველი თაობის და ახალი თაობის მეცნიერების შორის ახლა სხვადასხვა მიზეზის გამო თითქოს აი ესეთი ხიდი არის ჩატეხილი და ხშირად დიახ უჭირთ ხოლმე არა ყველას რა თქმა უნდა მაგრამ უჭირთ რაღაც ერთობლივი სამუშაოების განხორციელება ალბათ სხვა ხედვა აქვთ ახალგაზრდებს ძველი თაობის მეცნიერებს ზოგჯერ უჭირთ ამ ხედვის მიღება და ასე შემდეგ აი ესეც ხდება და ეს ძალიან საინტერესო და სასიამოვნოა რომ თქვენთან სხვაგვარი ვითარება ალბათ დამეთანხმებით გავაკეთეთ. რაღაც ისეთ ჩვენ თავიდან განსაზღვრეთ ეს პოლიტიკა რომ ახალგაზრდების გარეშე არაფერი არ გამოვა და მომავალი თაობის გარეშე არაფერი არ გამოვა. ცოდნა უნდა გადავცეთ, გამოცდილება უნდა გადავცეთ, იმიტომ რომ ისინი ამ ცოდნას აღმარებენ, გამოცდილებას იძენენ და უფრო უკეთეს რაღაცებს აკეთებენ ხოლმე, ვიდრე ჩვენ ვაკეთებდით. ეს არის მნიშვნელოვანი რამ. და რაც არ უნდა იყოს, იცით რა არის შესაძლებელი ყველას მოსდის მოგდის ჩვენც კატასტროფული არ უნდა იყოს შეცდომა, მაგრამ შესაძლებელი მოდის აბსოლუტურად. და შესაძლებელია რომ ამ შეცდომების თქვა ფონზეც კი თქვა აკეთოთ საქმე და განავითაროთ საქმე და ეს ძალიან წაადგება ქვეყანას დადებითად, იმიტომ რომ მომავალი მაინც ახალგაზრდობაში. გეთანხმებით ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ თეა იმისთვის რომ მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. გასაკანი და მივცეთ რა თქმა უნდა. ხო, აი ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ საშუალება უნდა მიცეთ რომ გამოიყენონ თავიანთი შესაძლებლობები და ასე ვთქვათ ბარიერად არ უნდა გავხდეთ წინა თაობა მომავალი თაობა. ხო, აი შუა თაობის ძალიან ბევრი მეცნიერი გავიდა ქვეყნებს ფარგლებს გარეთ, ალბათ ამანაც გამოიწვია გარკვეული არა ყველა რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ერთი 20 წლის შემდეგ ჩვენ უნდა ყავდეს ისეთ მეცნიერები, რომლებიც აუცილებლად აღზრდიან კიდევ უფრო საინტერესო და ახალ თაობას. დიახ. კი, აბსოლუტურად მართალიც დანდებით, იმიტომ რომ აი შუა გაიკრიფა რასაც. გაიკრიფა, დიახ. გაიკრიფა, იმიტომ რომ საერთოდ აი ჩვენ სპეციალობაში მაგალითად აი უკანასკნელ მუზიკანებს ვეძახით ხოლმე თითოეულ რა სპეციალისტი. აი ეს არის გულდასაწყვეტი და გულსატკენი. დიახ, ჩვენთანაც გადაცემებში ხშირად უთქვამთ სხვადასხვა ინსტიტუტის წარმომადგენლები მოდიან ხოლმე და აი ძალიან გულის ტკივილთ აღნიშნავენ ამას სწორედ. ხო, აი ესეთ რაღაც ისეთ რა არის ფაქტიურად აი ამბის მომტანიც აღარ დარჩა ზოგიერთ სფეროში. თქვა იგივე იქაც გვემართება მაგალითად სფეროში ეს თქვა ის კატასტროფების პრევენციის კუთხით, როდესაც თქვა ინფორმირებული ნაკლებად არის მოსახლეობა, იმიტომ არის ნაკლებად მოსახლეობა ინფორმირებული, რომ ამ დარგის სპეციალისტები რაც ისევ მუდმივად ამის შესახებ გააფრთხილებენ ხალხს, ხო, თქვა ილაპარაკებენ, მოსაუბრენ თქვა ბუნებრივ საფრთხებზე და ასე შემდეგ. ძალიან ცოტაა ეს ხალხი დარჩენილი და არის აქედან გამომდინარე ბევრი პრობლემა იქმნება. კი ბატონო, აი აკაკი რუსეცკის სტატიის ფრაგმენტი წავუკითხე მე ჩვენს მსმენელებს და მას მიაჩნია რომ სამეცნიერო არ არსებობს სამწუხაროდ დღეს საქართველოში სამეცნიერო კარიერის ფუნქციონირებადი გამართული მოდელი. ალბათ ესეც გასათვალისწინებელია დაგეგმვა ამ კარიერის და ასე შემდეგ რაც. თუმცა რაღაც იმედი არის რუსთავის ფონთან ერთად კიდევ უფრო ვთქვათ ბევრი. ძველი ეს ხარდაერთახოთ, იმიტომ რომ ძველი სისტემა აღარ არის და ახალი არც თუ ისე წარმატებულად შევქმნით. ანუ ფაქტიურად ჩანაცვლება ვერ მოხდა სწრაფად ერთი სისტემისა მეორე. მე რა თქმა უნდა მიუხედავად ისა რომ ქვეყნისთვის განათლება და მეცნიერება არის პრიორიტეტი, უფრო მეტი უნდა გაკეთდეს ალბათ. ვთქვათ უკვე ვატყობთ საზოგადოებასაც რომ ეს არის ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი განვითარება, იმიტომ რომ და შემდეგ ამას მოსდევს ყველა კომპონენტის განვითარება. განათლება არის ყველაზე მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა ქალბატონ თეა, რომ მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. ნახვამდის რადიო მსმენელებს შევახსენებ, რომ ქალბატონი თეა გოდოლაძე გვესაუბრებოდა ტელეფონით და შევახსენებ ასევე ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებსაც 240 91 92 ან 240 92 92. მიწისძვრა არ კლავს ადამიანს. ადამიანს კლავს მის მიერვე აშენებული შენობა.
მეგობრებო, ახლა კი წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმრებს, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მაგისტრანტებს, იულია ბობროვას, ასევე ირაკლი სხირტლაძეს და გიორგი მერებაშვილს. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენი სტუმრები ხართ. მე არ ვიცი, ხა თქვენ აირჩევთ თუ არა მომავალში ამ სამეცნიერო გზით წასვლას, თუმცა რასაც დღეს აკეთებთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია უკვე, იმიტომ რომ გადავავლეთ თვალი თქვენს ნაშრომებს, ვერ ვიტყვი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თემატიკას, რაც აირჩიეთ თქვენ მაგისტრატურაში პროგრამას სხვადასხვა და მოდით წარუდგინოთ თითოეულმა ჩვენი თავი ჩვენს რადიოს მენელს უკეთ წარუდგენთ ალბათ იულია. კი ბატონო. მოგესალმებით. მიესალმები რადიოს მენელებს პირველ რიგში. მინდა გამომიყენო შესაძლებლობა და დიდი მადლობა გადაუხადო თქვენს და ქალბატონ თეა გოდოლაძეს, რომელმაც ნამდვილად ყველანაირ შესაძლებლობას გვაძლევს ახალგაზრდებს, რომ ჩავერთოთ კვლევებში და სერიოზულ საქმეში. ეს ნამდვილად მნიშვნელოვანია. თან ჩვენც მგონი დამეთანხმებით, იმიტომ რომ მოვდივართ ერთი უნივერსიტეტიდან ბაკალავრიატი დამთავრებული გვაქვს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და გვინახავს იქაც სიტუაცია და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სიტუაციაც და გვაქვს შედარების შესაძლებლობაც. და რა თქმა უნდა, მადლობის გარდა არაფრის მეტის თქმა არ შეგვიძლია. და რესურსიც ბევრად უფრო მეტია და შესაძლებლობაც და როგორც თვითონ ახსენეთ, გაქანებაც. და დამოკიდებულებას. რაც შეეხება ჩემს კვლევას, მე ვარ მაგისტრატურის პირველი კურსის სტუდენტი. ეხლა ხანს დავიწყე ამ თემაზე მუშაობა, ვულკანიზმი. ჩემთვის პირადად არის ძალიან საინტერესო თემა. ჩვენთვისაც ყველასთვის. ეს ჯავახეთს ეხება თუ არა? ჯავახეთის სამხრეთ საქართველოს ტერიტორიის ვულკანიზმი. და ვულკანიზმის თქვა გავლენა გარემოზე. ვულკანიზმის საერთოდ რას ნიშნავს ტერმინი ვულკანიზმი თვითონ აი თქვენი კვლევის მიმართ კუთხით? ამ შემთხვევაში ჩემი კვლევა კონკრეტულად ეხება ჯავახეთის ძალიან საინტერესო შედეგს ვულკანიზმის, ახალგაზრდა ვულკანიზმის, ეს არის ჯავახეთის ვულკანური ზეგანი და ერთ-ერთი ფორმაცია ბაზალტური გამფენები. და განსაკუთრებით საინტერესო არის ამ ფორმაციაში ის, რომ არ გავს ჩვეულებრივ ბაზალტებს. დაახლოებით 2013 წლიდან ჩატარებული არის სხვადასხვა გეოქიმიური, პეტროქიმიური ანალიზები და დადგინდა, რომ ძალიან წააგავს ქიმიურადაც და პეტროლოგიურადაც კონტინენტურ ბაზალტებს და კონტინენტურს. და რა განსხვავებაა ჩვენს მენელებისთვის რო იყოს გასაგები, უფრო შევახსენოთ, დიახ. საერთოდ კონტინენტურ ბაზალტებს ძალიან გეოლოგიური წარსულის ისტორიაში ძალიან დიდი გავლენა აქვთ მოხდენილი სიცოცხლეზეც, მათ შორის დიდი, ანუ 5 დიდი გადაშენებას შორის 4 არის დაკავშირებული ზუსტად აი ასეთი ბაზალტური გამფენების ფორმირებასთან. და წესით არ უნდა მოველოდეთ, ხო, რომ იქ ყოფილ არ ველოდით, რომ იქ იქნებოდა ასეთი ჩემი თემაც სწორად ამას ეკითხება, აი ამას უკავშირდება. შესაძლებელია მომხდარი იყო სწორად ესეთ ფაქტს ქონდა ადგილი. და და იკვლევთ ამის გასაგებია, კი ბატონო, ხა ჩვენს ბაშტუმრებს დაუთმოთ სიტყვა, გიორგი. დიახ. გამარჯობა, მიესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს. ესე იგი, მე ვარ გიორგი მერებაშვილი, ვსწავლობ მაგისტრატურაზე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში, პირველ კურსზე, ასევე ვმუშაობ დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტში, გეოგრაფიის დეპარტამენტში. ჩემი თემა რა შეეხება ახლა? ეს არის გომბორის ქედის პალეოდინებების ანალიზი, რაც მოკლედ რო თქვა. ჩემი მიზანია, რაც მოკლედ შესავალს გავაკეთებ. გეოლოგიურ წარსულში, იქ სადაც იყო გომბორის ქედი, იყო დაფარული ზღვით. ის ადგილი. კი. პალეოდინებების ანალიზი მე საშუალებას მომცემს დაადგინოთ. დაადგინო, ანუ რაღაც ორი დაშვება არსებობს. პირველი რომ ანუ რო წარმოვიდგინოთ გომბორის ქედი სად არის,
კავკასიონიდან მოდიოდა რაღაც მდინარე, რომელიც კვეთდა პალეო მდინარე, შეგვიძლია პირობითად ეწოდოთ პალეო ალაზანი, რომელიც კვეთდა გომბორის ქედს და აი მაგისი კვალი იქნება გომბორის ქედზე და თუ მე შევძელი ამის დადგენა ეს შედეგი იქნება და არის მეორე დაშვება, შეიძლება რომ პალეო ალაზანი საერთოდ არ არსებობდა და უბრალოდ გომბორის ქედმა რომ დაიწყო აზევება, თხემიდან წავიდა აქ და იქით შეიძლება სამხრეთით მდინარეები. თუმცა ისეთ შედეგი იქნება. ჩემი კვლევისთვის გამოვიყენებ სხვადასხვა მეთოდებს. ხო, ეს უნდა მეკითხა აი მეთოდები, თქვა რა მეთოდებით უნდა გამოვიკვლიოთ. მოკლედ, მდინარე რომ მოძრაობს, ყველა მონაკვეთში ტოვებს სხვადასხვა ფენას რაღაცას ნალექებს ნალექს და გარკვეული კანონზომიერებით. აი ეს კანონზომიერებები შეიძლება დაიჭირო გაზომო ორიენტაციები ამ სედიმენტების და დაადგინო მიმართულებები. თუ ისე გამოვიდა როგორც ვფიქრობთ, მაგრამ შეიძლება არც გამოვიდეს, ანუ პალეო მდინარე რომელიც კვეთდა გომბორის ქედს, სულ სხვა ორიენტაციით იქნება დალაგებული ეს სედიმენტები, ხოლო როდესაც დაიწყო გომბორის ქედის ამოზევება, ასე ვთქვათ, სავარაუდოდ არ მტკიცებ ჯერ შეიძლება და ეს სედიმენტების ხო აი რაღაცა ვთქვათ გიბიც გაწყო ამის გინდა ხო საინტერესო აი რაღაც მასალას ეხდნობით ალბათ რამაც მოგაწოდათ ეს იდეა რომ აი შეიძლება ასე იყოს ხო ანუ ჩემი თემა უკავშირდება ჩემი სავარაუდოდ ხელმძღვანელის თემას რაღაც ნაწილია კიდევ უფრო დიდი თემის და იმ თემას ასე ვთქვათ დაუკავშირდება და შეავსებს რაღაც ტექტონიკურ ნაწილს იმიტომ რომ ანუ ის ადგილი სადაც გომბორის ქედი იყო როგორც თქვი იყო სხვა და მე დაიწყო ამოზიდვა ამ გომბორის ქედმა თუ ის ანუ მე რაც თქვი ნალექების ორიენტაციების ცვლილებები დავიჭირე თქვენ შედინება სავარაუდო ასაკი როდის დაიწყო აქტიური ტექტონიკური ამოზიდვა ასე ვთქვათ გომბორის ქედმა ჩემი მიზანი არის ეგ აი რაღაც ეს მაინც რაღაც ფუნდამენტური ხასიათის კვლევაა და აი გამოყენებითი მნიშვნელობა რა შეიძლება მას კონდეს და ზოგადად ისედაც შეგვიძლია თუმცა მანამდე რადიომსმენელებს ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები შევახსენებ 240 91 92 ან 240 92 92 ეთერშია გადაცემა აკადემიური სივრცე და მას უძღვები მე ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი რაც უფრო მეტი ვიცით დედამიწის შესახებ, მით უფრო შეიარაღებულნი ვართ ბუნებრივი მოვლენებისგან თავის დასაცავად. დიახ, განვაგრძოთ გიორგი. ესე იგი, პრაქტიკული გამოყენება რაც შეიძლება მოვუძებნოთ ამ თემას. ესე იგი, ეს თემა დაუკავშირდება ტექტონიკას უფრო, იმიტომ რომ როგორც თქვი, აი ამ კუთხით კვლევები მე რამდენადაც ვიცი არ ჩატარებულა, ანუ გულისხმობს პალეოდინებების ანალიზი არ გაკეთებულა და თუ ის რაც თქვი ანუ ეს ნალექების და სედიმენტების ორიენტაციების ცვლილებები დავიჭირეთ გვეცოდინება ასაკი როდის დაიწყო აქტიური ტექტონიკური მოძრაობა რაც წეგავ თქვი და ეს პირდაპირ დაუკავშირდება უფრო სხვა თემას რომელიც ასე ვთქვათ დაეხმარება რაღაც უფრო დიდი თემის ნაწილია ეს ჩემი თემა გასაგებია ახლა ირაკლის დაუწმოთ სიტყვა მოგესალმებით რადიოსმენელს მე ვარ ირაკლი სხირტლაძე მაგისტრატურის მეორე კურსის სტუდენტი ანუ წელს ვამთავრებ ბოლო სემესტრის სტუდენტი ვარ და ჩემი თემა შეეხება ასევე სამცხე-ჯავახეთის ვულკანიზმს უფრო სამცხის ტერიტორიაზე არსებულ ვულკანიზმს და კერძოდ ერუჟეთის მთიანეთს სადაც ჩვენი აზრით არის მეგავულკანის კალდერა მისი ნაშთები და მასთან დაკავშირებული დიატომიტის საბადო რომელიც მართალი არაპირდაპირ არის დაკავშირებული ამ ვულკანიზმთან, მაგრამ მათი ურთიერთკავშირი ცალსახა აშკარად დადგენილია მრავალი კვლევის შედეგად. და მისი ანალოგები მსოფლიოში არსებობს. ჩემი თემა გარდა იმისა, რომ არის ატარებს ფუნდამენტურ ხასიათს, ანუ მხოლოდ სამეცნიერო ატარებს ფუნდამენტურ ხასიათს, სამეცნიერო ინტერესის სფეროს წარმოადგენს, გარდა ამისა მას აქვს პრაქტიკული დაინტერესება, დანიშნულება, რადგანაც როგორც უკვე აღნიშნე, მასთან დაკავშირებულია ვულკანისთან დაკავშირებულია არაერთი სახის გამადნება, ამ შემთხვევაში ყველაზე ძირითადია, რასაც ჩემი თემა შეეხება, ეს არის დიატომიტის საბადოს ფორმირება და გარდა ამისა დაკავშირებულია იშვიათი მეტალები, მათ შორის კეთილშობილი მეტალები, როგორც არის იგივე ოქრო და სპილენძი და ასე შემდეგ.
თუმცა უნდა აღნიშნო, რომ ოქროზე ამ იშვიათ მეტალებზე, კეთილშობილ მეტალებზე, ელემენტებზე არ არის ჩატარებული კვლევა ამ ტერიტორიაზე, რაც შეეხება დიატომიტის საბადოს, დიატომიტის საბადოზე საკმაოდ დეტალური კვლევა გაკეთებული წარსულში, საბჭოთა პერიოდში, თუმცა ჩვენი ინტერესი გამომდინარეობს იქედან, რომ დავიჭიროთ ის კავშირი, უფრო დეტალური კავშირი დავიჭიროთ ვულკანისა და დიატომიტის საბადოს ჩამოყალიბებას შორის, რაც საშუალებას მოგცევს, რომ ვიფიქროთ ახლებურად, სად შეიძლება მოვზენოთ ანალოგიური საბადოები ამ ტერიტორიაზე. რაც გამომდინარე იქიდან, რომ ეს ვულკანი, ეს კალდერა, როგორც ჩვენ ვფიქრობთ, კალდერა არ არის მოიცავს საკმაოდ დიდ მასშტაბებს ამ ტერიტორიაზეა. აი, რატომ ფიქრობთ, რომ ეს ვულკანია? რატომ ფიქრობთ, რომ ეს ვულკანი წარმოადგენს კალდერას? არაერთი ფაქტი არსებობს ამისთვის, თუნდაც იგივე მორფოლოგიურად გარედან გეომორფოლოგები დამეთანხმებიან, რომ ანალოგიური წარმონაქმნები სოფლიოში არსებობს. მის პერიფერიებზე განსაკუთრებით კალდერული ვულკანიზმის დამახასიათებელია იგნიმბრიტების, ეგრეთ წოდებული იგნიმბრიტების ნალექების თავისებური გავრცელება ახასიათებს, რაც ემთხვევა საქართველოში არსებულ ამ შემთხვევაში ამ კალდერასთან, ამ ვულკანისთან არსებულ იგნიმბრიტების ვერტიკალურ ჭრილში განვითარებას, ამ სტრატიგრაფიას და გარდა ამისა, მის პერიფერიებზე არსებული, მტკვრის ხეობაში არსებული ფერდობის მორფოლოგია, რაც იგივე სანტორინის თუ დავუკავშირებთ, რომელიც საბერძნეთის ტერიტორიაზე არსებობს, თითქმის ერთი ზის გეომორფოლოგიურად მსგავსება აშკარაა მოკლედ. ახლა რაც შეეხება წეგან მოახსენე მიკროელემენტები, წეგან მოახსენე იშვიათი ელემენტები, იშვიათი მეტალები, როგორც უკვე თქვი, მათზე არ არის დეტალური კვლევა გაკეთებული, არსებობს მხოლოდ გამოვლინებები და საჭირო არის რომ უფრო დეტალური კვლევა გაკეთდეს, რადგანაც თუ დადგინდა რომ ეს მართლაც კალდერა და მეგავულკანის აქტივობის შედეგია, დიდი სავარაუდოა რომ დიდი შანსია რომ ამ ტერიტორიაზე არსებობდეს არაერთი ჰიდროთერმული შეცვლის პროდუქტები, რომელთანაც დაკავშირებულია როგორც წესი ესეთი იშვიათი მეტალების საბადოები. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ სოფლიოში ამის მაგალითებიც არაერთი არსებობს. ესე იგი თქვენ საკმაოდ ცელ ლიტერატურასაც გაეცანით ამ კვლევის პროცესში, რა თქმა უნდა და ასევე მეგობრებო, ძალიან საინტერესო გახლავთ ის, რომ ირაკლის სხირტლაძე, ესე იგი გარდა იმისა, რომ დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტში არის ღამის მორიგე ოპერატორი სეისმური მონიტორინგის ცენტრში დღეს და იქ მუშაობს, ასევე მას აქვს სამუშაო გამოცდილება, სხვა ასევე სამეცნიერო კომპანია ჯეოკიბლაში, ხო? თუ არ ვწდები, ასევე ალექსანდრე ჯარნელიძის გეოლოგიის სახელობის გეოლოგიის ინსტიტუტში უფროსი ლაბორანტი და სხვა. ეს ძალიან მართლაც მნიშვნელოვანი ალბათ ეს პრაქტიკული, ვთქვათ, იგივე უნარჩვენების შეძენაც და მინდა თქვენ კითხოთ, ირაკლი, მე ახლა თქვენი საუბრიდან გამოვიტანე და თქვა თქვენ აუცილებლად განაგრძობთ სამეცნიერო მოღვაწეობას და ჩააბარებთ დოქტორანტურაში, ალბათ მომავალში, ხო? იმდენად უკვე აი თქვენთვის არის ეს ძალიან ესეთი გათავისებული გაქვთ ეს ყველაფერი და ეს მეცნიერება არის თქვენი თითქოს ასეთი, მაგრამ ჩვენ ქალბატონ თეამაც იმსჯელა და ჩვენს აღნიშნეთ გადაცემის დასაწყისში დღეს საკმაოდ ძნელია ახალგაზრდებისთვის მეცნიერების აი კვლევების გაგრძელება მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა არის ხელშემწყობი პროგრამაც, რა თქმა უნდა არის ასევე რუსთაველის ფონდის სამეცნიერო გრანტები დოქტორანტურისთვის ეს ჩვენ ვიცით, მაგრამ როგორც ჩანს ეს მაინც არ არის ჯერჯერობით საკმარისი ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა წავიდეს მეცნიერების, ну, კვლევის, სამეცნიერო კვლევის, ვთქვათ, კუთხით, დიახ. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი ფაქტია ის, რომ რუსთაველის ფონდი ხელს უწყობს კვლევების განხორციელებას ჩატარებაში. მე მაგალითად დავიღე წელს სწორედ სამაგისტრო გრანტი, რომლის ფარგლებშიც ვაპირებ ამ თემის დაცვას, ანუ თემის კვლევის ჩატარებას და მის დაცვას. მაგრამ მეორე მხრივ ძირითადი პრობლემა არის ის, რომ საქართველოში არ არსებობს მაღალტექნოლოგიური ლაბორატორიები, რაც აუცილებელია დეტალური კვლევების ჩატარებლად. განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როცა ეს ეხება არა უბრალო პეტროლოგიური კვლევების და ანალიზების ჩატარებას, ანუ ქანების იდენტიფიკაციას, ეს არ წარმოადგენს პრინციპში დიდ პრობლემას.
საქმე იმაშია, რომ საჭიროა მიკროელემენტებზე, იშვიათ მეტალებზე ზუსტი კვლევების ჩატარება და ასევე დათარიღების მეთოდების დიდი სიზუსტეებით ქანების დათარიღება, რათა შემდეგ მოხდეს არსებული მონაცემების ინტერპრეტაცია იმ ხრივ, რაც საჭიროა მეცნიერების განვითარებისთვის. ჩემს შემთხვევაში მაგალითად ველიზაღებული მასალა მე დამჭირდება რომ გავაგზავნო საზღვარგარეთ და იქ ჩატარდეს ანალიზები, რადგანაც ამის საშუალება არ არის. უნდა იყოს ეს თავმოყრილი აუცილებლად ცენტრი. ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა პირველი რაც მახსენდება ეს არის რის გარეშეც ძალიან რთულია მოკლედ მუშაობა. ერთ-ერთი ეს არის რატომაც ახალგაზრდები არ იჭერენ. მეორე თქვა თქვენი აზრით კიდევ რა არის მეორე არის განსაზღვრელი აქ ნაკლებობის დეფიციტის ახალგაზრდა მეცნიერებს. მეორე ამ შემთხვევაში, როდესაც საქმე ეხება დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებებს, მეორე შეიძლება იყოს ის, რომ არ არის დაინტერესება, ანუ ახალგაზრდა პოპულარიზაცია არ ხდება იმდენად, არ ხდება საბუნებისმეტყველო მეცნიერებებით დაინტერესება ახალგაზრდების, იმიტომ რომ მათ გონიათ რაღაც ისეთი ძალიან რთული, ძალიან უინტერესო ზოგჯერ ეს მიმართულებები, რაც სინამდვილეში ესე არ არის. თუ ხარ პროცესში ჩართული, მიხვდები, რომ ძალიან საინტერესოა სინამდვილეში. მე ვიცი, რომ მაგალითად საზღვარგარეთ ზუსტად იგივე ლაბორატორიები და ათასგვარი ექსპერიმენტები, რაც არა მარტო სკოლაში ტარდება, ასევე უნივერსიტეტებში მით უმეტეს უფრო მაღალ დონეზე, არის სწორედ ერთ-ერთი პირობა იმისა, რომ დააინტერესოს ახალგაზრდა თაობა ამ მიმართულებით, დედამიწის შემსწავლელი მეცნიერების მიმართულებით თუნდაც, ან სხვა საბუნებისმეტყველო მეცნიერების მიმართულებით. ეს არის მეორე პრობლემა ჩემი აზრით, ერთ-ერთი ყველაზე დიდი პოპულარიზაციის ნაკლებობა და სწორად მიწვდენა ინფორმაციის ახალგაზრდა თაობისთვის. გასაგებია. რადიოს მელებს შენ პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებს შევახსენებ, მეგობრებო, შეგიძლიათ თქვენს დაგვირეკოთ და გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები იმ თემაზე, რაზე დღეს ჩვენ საუბრობთ, 240 91 92 ან 240 92 ჩვენი სტუმრები არიან ახალგაზრდა მკვლევარები, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მაგისტრატურის სტუდენტები იულია ბობროვა, ირაკლი სხირტლაძე და გიორგი მერებაშვილი. მიწისძვრა არ კლავს ადამიანს. ადამიანს კლავს მის მიერვე აშენებული შენობა. ასევე თქვენც შეგიძლიათ თქვენი მოსაზრებები გამოთქვათ ზოგადად, თუმცა მანამდე ჩვენი მსმენელია. მოგესალმებით. ალო. გამარჯობა, გისმენთ? გამარჯობა, გენაცვალე. ერთი პატარა ესეთი შენიშნულობა თქვენ სტუმართან. ჩვენი სტუმრები არიან ახალგაზრდები, ძალიან ახალგაზრდა მკვლევარები. ახალგაზრდა იყოს და მკვლევარი არის, ხო? ელემენტალურ რაღაცას უნდა ერგოდეს. მაგალითად, სპილენძი არ მიეკუთვნება იშვიათ ეს არის ძიმე ტერადი ლიტონი. არ მიაკუთვნება იშვიათ ლიტონს. ჯერეთი ლიტონი და არა მეტალი. ოქროს მიეკუთვნება კეთილშობილ ლიტონების ჯგუფს. და შეიძლება იშვიათი ლიტონები იყოფა 5 გვეჯგუფად. 54 ლიტონს აერთიანებს. ეს არის იშვიათი მსუბუქი, იშვიათი წინადობადი და ასე შემდეგ. უნდა იცოდეს რას ლაპარაკობს. დიდი მადლობა ზოგადად იმისთვის რომ გვისმენ, თუმცა ვულკანიზაციასთან დაკავშირებით, ესე იგი, რა ილაპარაკა? თქვენ ძალიან კარგი შეკითხვა დაუშვით. აი რას ნიშნავს ვულკანიზაციაო? ესე იგი, ყველაფერი ილაპარაკა საკითხი ჯერ უნდა განვავწოთ ბატონო, ჯერ ახალაპირებთ კიდევ გამწობად. თან ჩვენი სტუმრები ძალიან ახალგაზრდები არიან, ჯერ ახლა დაიწყეს კვლევა ზოგმა უკვე თითქმის ასრულებს ზოგი და ამიტომ ძალიან მკაცრად გავშჩით ახლა. თუმცა ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვისმენთ და გათვითცნობიერებული მსმენელი ბრძანდებით და ზოგადად ესედაც გვიკავშირდებით. დიახ. ჩვენ რას ვაპასუხებდით ამ ჩვენს მსმენელს? ჯერეთი აღნიშნავ იმას, რომ თვითონაც არასწორი ტერმინი იხმარა, ვულკანიზაცია, არამედ ვულკანიზმი ჯერეთი.
და შემდეგ როცა საქმე ეხება სპილენძს, როცა ვახსენე სპილენძი, მე რა თქმა უნდა ვიცი რომ სპილენძი არ მიეკუთვნება კეთილშობილი მეტალების და იშვიათი მეტალების რიგებს, უბრალოდ დაკავშირებულია ძალიან ხშირად სპილენძის ტყუის გამადნებები, ოქროს გამადნებებთან და ამიტომ ვახსენე სხვა დანიშნულება. განმარტეთ მოკლედ თქვენ. დეტალურად აღარ დავაკონკრეტე, იმიტომ რომ ეს არ არის მარტივი თემა, იგივე მეტალების დაყოფა, სხვა ჯგუფებად, ეს არის უფრო ტექნიკური საქმე, მეტალურგების საქმეა და სამთო მრეწველების საქმე უფრო შეიძლება იყოს ვიდრე მეცნიერი გეოლოგების საქმე. ეს ტიპის პოლემიკაც გაიმართა ჩვენს ეთერში ძალიან კარგია რომ ასე ხდება. რაც შეეხება ვულკანიზმს მარტივად უბრალოდ ალბათ გავწდით ცოტა თემას ლაპარაკს. მე შეგაჩერეთ წერან ეს ჩემი ბრალი იყო, ამიტომ სხვებს დამეთქვა სიტყვა და შემდეგ დავუბრუნდებოდი. მარტივად რომ მოყვე მართალი ბრძანდებით, რომ ყოველთვის იყოს გასაგები. პრინციპში ზოგადად ალბათ ყველამ იცის რა არის ვულკანიზმი. ვულკანიზმი ეს არის ენდოგენური პროცესი, რომელიც არის დაკავშირებული მაგმის ამოფრქვევასთან, ანუ მაგმა ეს არის გამხმარი ქანები. და მათი გადმოსვლა გაზებთან და ვულკანურ აირებთან ერთად დედამიწის ზედაპირზე. აი ეს ეხმარება ტერმინი ვულკანიზმი. დიახ. კარგი, ეხლა თქვენი კვლევის პროცესში თქვენ ალბათ დაგჭირდათ ბევრი სახელმწიფო ხარ. ზოგი აი კონკრეტულად ირაკლის კურსს თქვენ ახლა დაიწყეთ. დამხმარე სახელმწიფო თქვათ, ვიცით რომ სახელმწიფოების ამწუხაროდ ცოტა დღეს ქართულ ენაზე, სწორედ წინა გადაცემა ქონდა ამ თემაზე, აი არის თუ არა რეალურად რაღაც ისე კი ისეთი სახელმწიფოები, რაც თქვენ დაგეხმაროთ. რაც შეეხება სახელმწიფო სტატიებს გაეცანით ალბათ ყველას შეგვიძლია რა არის ეს ქართულ ენაზე სახელმწიფოებსაც შეეხება ჩემი პირადი გამოცდილებიდან ვიტყვი იმას რომ ძირითადად მომცა ზოგადი წარმოდგენა საქართველოს ვულკანიზმზე ზოგადად და დიატომიტის საბადოს ჩამოყალიბებაზე ძალიან ზოგადად ეს არის რაღაც დეტალური კვლევები. რაც შეეხება სტატიებს ქართულ ენაზე სახელმწიფოების გულისხმობ. სახელმწიფოების ეს არის ზოგადი გეოლოგიის კურსი, რაც ვთქვათ გავიარე უნივერსიტეტებში. ანუ ჭირდება სახელმწიფოები პრობლემა, რაც შეეხება მეცნიერების უკვე არსებულ შრომებს, ამ შემთხვევაში დამეხმარა ძალიან დამეხმარა იმის გამო რომ არსებული მონაცემების გარეშე რაც გვაქვს ვერ გავაგრძელებ კვლევას და შესაბამისად უნდა გქონდეს დაგროვილი მასალა, დაგროვილი თეორიული ცოდნა იმასთან დაკავშირებით, რასაც აკეთებ რა შეეხება შენი კვლევა. სახელმწიფოებს შეეხება, როცა გინდა მეიღო თეორიული ცოდნა, ამ შემთხვევაში ჩემი აზრით უკეთესია გაეცნო ინგლისურ ლიტერატურას, იმიტომ რომ თანამედროვე კვლევებსაც შეეხება ესეთი თემატიკა ქართულ სახელმწიფოებში ნაკლებად არის. ანუ თანამედროვე ქართული სახელმწიფოების დიდი დეფიციტია. და რაც შეეხება უცხოენოვან სახელმწიფოებს, ამ შემთხვევაში უკეთესად არის საქმე, ბევრად უკეთესად არის საქმე იმის გამო, რომ განვითარებულ ქვეყნებში უკეთესად არის კვლევის საქმე, ზოგადად მეცნიერების საქმე, შესაბამისად მაღალხარისხიანი სახელმწიფოების გამოცემის საკითხს უკეთესად დგას და უკეთეს წარმოდგენას გაძლევს იმაზე, რასაც შეეხება შენი თემა, შენი კვლევის სფერო. აი ტერმინები ცოტა რთული გასაგები ალბათ სახელმწიფოებში, ზოგადად ტერმინოლოგიაც არ აქვს, ხა მდიდრდება უბრალოდ. შინაარსიც გესმის. აი მე ჩემი თემასთან დაკავშირებით რასაც ვკითხულობ, ანუ ძირითადი საბაზისო ქართული ლიტერატურა უნდა გამოიყენო კი რაღაც ტერმინები იცოდე, რაღაც სედიმენტური ნალექებზე მიწევს მემუშავება. მაგრამ ძირითადად ეს პალეოდინებებზე სულ უცხო ინგლისურენოვანი ლიტერატურას ვიყენებ. ქართულად არ არსებობს ამაზე არ. და ტერმინებსაც იცნობთ. აი ხა მაშინ ასეთ შეკითხვას დაგიწყო. არ გიფიქრიათ იმაზე, რომ რაღაცნაირად გადმოაქართულოთ ეს ტერმინები. ცდილობს კი მაგას მუშაობ, მაგრამ ძალიან რთულია. თუმცა ძალიან თუმცა თლად ყოველთვის არ გვიწევს ხოლმე უცხოურ ლიტერატურასთან შეხება ხანდახან. რა თქმა უნდა, აუცილებელია საქართველოსეც ინფორმაცია მოიძებნო და ძალიან ბევრი არის, ძირითადად ძველი რა თქმა უნდა. ეს არის შრომათა კრებულები საბჭოთა კავშირის მეცნიერებათა აკადემიის ძალიან სერიოზული მკვლევარები იყვნენ და ჩემთვის მაგალითად ყველაზე
ესეთი მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ბატონი ნიკო სხირტლაძე, ძალიან მნიშვნელოვანი გეოლოგი, პეტროლოგი, რომელიც ზუსტად რომ ვულკანიზმით იყო დაინტერესებული და ჯავახეთის ტერიტორიაზეც ძალიან აქტიურად მუშაობდა. ასე რომ ქართულად მასალაც არის, შრომებიც არის, თუმცა თანამედროვე, რა თქმა უნდა, თანამედროვე ჩვენ არ მინდა ცუდად გავგონ ჩვენ რადიოსმენელებმა ეს საჭიროა, იმიტომ რომ ეს ვითარდება თანდათან, ხო, ახალი კვლევებია და აუცილებლად უნდა ითარგმნოს, ხო, თქვენ ბუნებრივია ამისთვის ვერ მოიცით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეიძლება დაეხმაროთ თარგმნებს რაღაცნაირად კონკრეტულად, აი თქვენ რაც გამოიყენეთ, თუნდაც იმ ასევე შეიძლება სტუდენტებს დაეხმაროთ, მომავალ სტუდენტებს, რომ ეს ნუსხა ალბათ არსებობს, ხო? მაინც ან თქვენ თვითონ რა დაგჭირდათ ამისთვის, ეს ყველაფერი შეკრიბოთ რაღაცნაირად და რაღაცნაირად მიაწოდოთ მათ, რომ აი დავუშვათ ამ მიმართულების კვლევებს თუ თქვენ მოიძიეთ ეს ნაშრომები, ეს ხო თავისით არ ხდება, ხო? რაღაც ხელმძღვანელმაც მიგითითათ, ან დამატებით თქვენ ხო მოიძიეთ ეს. აი რაღაცნაირად ეს შეიძლება ამის ცენტრალიზებულად მართვა ალბათ ამ ყველაფრის და ასევე იმ ტერმინების, რომელიც არ აგვაქვს დღეს ქართულში და გადმოქართულება შესაძლებელია გულისხმობ ახალ ტერმინებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სამწუხაროდ ახალგაზრდა სწორედ ამას ამბობს, რომ სახელმწიფო არ არის, რომ ტერმინოლოგიას ვერ იგებენ და თქვენ იცით შესაძლებელია უცხოენებმა, მაგრამ სხვებმა შეიძლება არ იცოდნენ ისე კარგად ხომ. ხო, ნუ აი დარგობრივი ინგლისურის სწავლებაც არ იქნებოდა ორი გომე ხშირად ვიმეორებ ხოლმე ამას დარგობრივი თქვათ ინგლისური უცხოენა სხვა რაც კონკრეტულად თქვენ დარგში აი ასე რახან არ აგვაქვს ჩვენ დღეს საშუალება რომ ეს ტერმინები არ გვაქვს ის ფუფუნება ნუ თავის დროზე როდესაც იგივე საბჭოთა პერიოდი ვახსენეთ ახლა საბჭოთა პერიოდი თავისი მინუსებიც ქონდა მაგრამ რაღაც პლუსებიც ქონდა ხო ეს ჩვენი მეცნიერები თვითონვე შემოქონდათ მათ თვითონვე ცდილობდნენ რომ გადმოეკართებინათ ტერმინები და მე მგონი ორი გვარი იქნება თუ თქვენც რაღაცნაირად მოინდომებთ ამას და არაზმავთ თქვენს ანატოლებს და რაღაცა ერთობლივად რამდენიმე ტერმინით რო იყოს მაინც კარგი იქნებოდა მე მგონი უბრალოდ იმდენი გესმით მისი შინაარსი და იმიტომ აი მოსგორი ქვეტექსტი გესმით გრას გულისხმობს ხო ის ტერმინი პირდაპირ გადმოვიღოთ არ მაშინ ძალიან ბევრის გადმოგება მოგვიწევს და მუდმივად ვითარდება ჩვენც ვამბობთ ამას და ძალიან ბევრი ტერმინი ზუსტად ასე არის შემოტანილი არის ქართულ გეოლოგიურ ტერმინოლოგიაშიც და უკვე იმდენად არის ჩამჯდარია და იმდენად ბუნებრივად შეიძლება ჟღერდეს რომ ამის შეცვლაც ხანდახან გადმოქართულია ახალს გულისხმობ უფრო ახალს რაც შემოდის და რისი შინაარსი შეიძლება არ ესმოდეს ვიღაცას იმის გამო რომ არც ის კარგად ინგლისურია. ნუ უცხოელი ცოდნასაც შეეხება ინგლისურის ცოდნა არა მარტო ჩემი აზრით ალბათ დავეთანხმები ბევრი რომ აუცილებელია დღესდღეობით უკვე მეცნიერის რა თქმა უნდა იმიტომ რომ ინგლისური არ არის მარტო ინტერნეტის ენა სამეცნიერო ენაც არის ასევე სოფლიოში აღიარებული რომ ინგლისურად ტარდება მაგალითად კონფერენციები სოფლის საერთაშორისო კონფერენციებს გულისხმობ უმრავლეს ქვეყნებში ამიტომ უცხოენასაც უნდა მიიქცეს ყურადღება უცხოენის სწავლასაც. მაგას ვამბობ დარგობრივი თქვა უცხოენის. და არ ვიცი, ჩემი აზრით რა ჩამოყალიბებული არ მაქვს რამდენად მისან შეწონილი იქნება ყურადღება გამახვილეს და სამეცნიერო ინგლისურის სწავლებაზე. ეს უფრო ჩემი გამოცდილებიდან ვიძახი, ალბათ უფრო გამოცდილების შედეგია. შედეგია, ხო. ზოგადი ინგლისურის სწავლა, ცოდნა დიდი დაბიჯია წინ იმისთვის რომ უკეთესად დახვეწო სამეცნიერო ინგლისური. ბატონო, მე კიდევ ერთხელ შევახსენებ რადიოში ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებს 240 91 92 ან 240 92 92. რაც უფრო მეტი ვიცით დედამიწის შესახებ, მით უფრო შეიარაღებულნი ვართ ბუნებრივი მოვლენებისგან თავის დასაცავად. ბრუნდებით ეთერში, აი, რაც შეეხება იულიამ ბრძანა, რომ რაღაც მაინც ანალოგიის, ესე იგი,
პარალელის გავლების შესაძლებლობა გაქვთ. თქვენ დაამთავრეთ ივან ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ახლა სწავლობთ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში. ესე იგი, ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტის შესახებ თქვენ რაღაც აღნიშნეთ, რომ მაინც უფრო კმაყოფილი ხართ აი ამ ურთიერთობებით, რაც არის, ხო, ილიაში რაც არის, მაგრამ ალბათ ნუ დავუკარგავთ მათაც წვრილს, იმიტომ რომ ნამდვილად ეს არის ერთ-ერთი წამყვანი უნივერსიტეტი, რომელიც რანჟირების უნივერსიტეტი და რანჟირების სისტემაშიც თანდათან უფრო მაღალ ადგილზე იწევს და ჩვენ ამ თემაზე საუბარი გქონია, მაგრამ ჯანსაღი კრიტიკა ვთქვათ ერთის მხრივ არის ძალიან საინტერესო. აი კონკრეტულად თქვენ, აი ყველას მინდა გკითხოთ ხა აქ ჩვენს დამსწრე სტუმრებს, აი რას უფრო უპირატესობას რატომ ანიჭებთ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს ვთქვათ. თუმცა სვენელია კიდევ ერთი და მე გავცეთ პასუხი. მოგესალმებით. გამარჯობა. გაითიშა. დიახ, სულ 2 წუთი გვაქვს და მე უნდა დავამთავროთ. ჩემი პირადი გამოცდილებიდან ანუ მე რაც რა პერიოდი 4 წელი ვიყავი იონი ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტში, იქ რაც თეორიული განათლება მივიღეთ კი, ანუ იქ მართლა მივიღეთ, მაგას ვერაფერს არ ვიტყვი, მაგრამ რაც ახალი ტექნოლოგიებთან ხო რაღაც ანუ ისურვებდით რომ უფრო ახალი ტექნოლოგიები, ახალი მეთოდები, ხელმისაწვდომი არ იყო იქ უფრო ხელმისაწვდომი იყოს კი ბატონო. აი აქ ჩვენთან სამსახურში რა მე რაც პროფესიულად როგორც გავიზარდე, ჩემ სამსახურმა გამზარდა მე. თორე იქ თეორიული ცოდნა მიყო და არანაირი პრაქტიკული გამოცდილება. თქვენც მუშაობთ ასევე დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტსა და ეროვნული მონიტორინგის სეისმური მონიტორინგის ეროვნულ ცენტრში პარალელურად, ხო? და პრაქტიკული სამუშაოები და ეს არის უფრო საინტერესო. კი ბატონო, ეს სრულიად გასათვალისწინებელია, თუ კი შეძლებს სხვა უნივერსიტეტებიც ამ ტექნიკ. თუმცა როგორც ქალბატონმა თეამაც თქვა, თქვენი კარი ღია ყველასთვის, თქვა და იგივე ბიბლიოთეკის კარი, როდესაც სახელმწიფო ითარგმნება, ჩვენ ვიცით, ძალიან მნიშვნელოვანი და ის არ არის მხოლოდ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის, ის არის ყველასთვის. და ალბათ ეს ტექნოლოგიებიც შესაძლებელია რაღაცა გამოიყენონ კვლევარებმა, ამიტომ ჭირდება ამას რაღაც უფრო მეტი ერთობლივი ძალისხმევა. თქვენ იულია? მე გამოვარჩევდი ალბათ, რა თქმა უნდა, კვლევის შესაძლებლობები არა მხოლოდ საქართველოში, არამედ საზღვარგარეთ, რა თქმა უნდა, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტშიც იყო გაცვლითი პროგრამების ძალიან დიდი არჩევანი და დიაპაზონი, თუმცა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს, რაც მე ნახე ამ სემესტრის განმავლობაში და რაც მე ინფორმაცია მივიღე, ბევრად უფრო მეტი კონტაქტი და კავშირი აქვს უცხოურ უნივერსიტეტებს, არა მხოლოდ ევროპაში, ამერიკაში განსაკუთრებით და საკმაოდ სერიოზულ უნივერსიტეტებთან და ყველანაირად უწყობენ ხელს იმას, რომ ესე იგი ახალგაზრდა მეცნიერები წავიდნენ საზღვარგარეთ და იქ მიიღონ გამოცდილება. კი ბატონო, ჩვენ უნდა დავასრულოთ ჩვენი საუბარი. მეგობრებო, დღეს თქვენ უსმენდით აკადემიური სივრცის მორი გადაცემას და ჩვენი სტუმრები იყვნენ იულია ბობროვა, ირაკლი სხირტლაძე და გიორგი მერებაშვილი. მე ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად. აკადემიური სივრცე.